დღეს ჩვენ და წავიკითხოთ საქმნომოს ციკლთას მეოთხე თავი. და ვიდრე ეტყოდა იგინი ერთ სამას მოიწინეს მათ ზედა მღვდელნი იგი და ერისთავნ იგი ტაძრისა იმის და სადუკეველი. ანუ მაცხოვარი საქმნომოს ციკლთას ვიცით, მაცხოვრის ამაღლების შემდეგ მოციქულები იწყებენ ქადაგებას უფლის სიტყვის მიერ დაბარებული საწონებისა, რომლის მიმდევრები ჩვენც ვართ, ყველასია. ხო და სწავლება ქრისტეს შესახებ ვრცელდებოდა. ქრისტიანული საწონების წინააღმდეგ გაუწიათ ჩდებოდნენ ადამიანები, რომლებიც ეწინააღმდეგებოდნენ ბუნებას. დღეს ეს ასე არიან მრავალი სულ საწონების მიმდევრები არიან და ერთ-ერთი ასეთი ხალხი, რომელიც ეწინააღმდეგებოდა მოციქულთა ქადაგებას, იყვნენ სადუკეველები. სადუკეველი ჩვენ ბევრჯერ ვისაუბრია, ეს იყო ხალხი, რომლებიცაც არ წამდა მარადიული ცხოვრება, აღდგომა, ანგელოზი და ასე შემდეგ. და სამწუხარო ის უნდა იყოს, უნდა ითქვას, რომ სამწუხაროდ მღვდელმთავრები, რომლებიც მართავდნენ ებრაულ ეკლესიას, სწორედ სადუკეველები. ამ შეიძლება სადუკეველებს უწოდოთ ათეისტები. დღესაც ყოველ მოდაში ახლა ათეიზმი ახლა. და თან კიდევ ერთი ნიშანდობლივი მომენტია, რომ ჩვენ ვიხედებით აქ ერთად შეიკრიბა მღვდლები, ერისთავები და სადუკეველები. ფაქტიურად ეს ხალხი, ფარისევლები, მღვდლეები, ერთმანეთთან დაპირისპირებულები იყვნენ ერთმანეთთან. მაგალითად, ფარისევლები და სადუკეველები მტრებად იყვნენ ერთმანეთზე გადაკიდებული, მაგრამ როდესაც იწყება მაცხოვრის ქადაგება, ეს ორი ტულად განწყობილი ბანაკი ერთიანდება და ჩვენ ვიხედებით ცრუ ერთობას. ასე რომ ნათქვამია, რომ თავარია ერთობა, არ ნიშნავს, რომ ეს ორია რა. გააჩნია ერთობა რაში, ხო? ხო, ჩვენ ასეთი ლამაზი სიტყვა ვქო, ერთსრულობა, ხო? ანუ სულში, ქრისტეში უნდა ვიყოთ გაერთიანებული. იმიტომ რომ გაერთიანება, როგორც ასეთი, არ ნიშნავს, რომ ეს გაერთიანება ყოველთვის სწორი და კარგია რა. და ჩვენ ვიხედებით სიცრუეში გაერთიანებულს, ქრისტეს წინააღმდეგ გაერთიანებულ ხალხს. და როგორც ვითხარით, ერთ-ერთი იყვნენ პარადოქსია, მაგრამ მღვდელმთავარი, მღვდელმთავრები, მღვდელმთავრებს რო რატო ვამბობ? ანუ თუ ჩავხედავ ჩვენ ებრაულ ჯულს, ძველი აღთქმის კანონს, დავინახავთ, რომ ებრაელი მღვდელმთავარი, როგორც აირჩევდნენ, სიკვდილამდე უნდა ყოფილიყო. მაგრამ შემდეგ უკვე, როდესაც ახლოვდებოდა ქრისტეს მოსვლა, სამწუხაროდ რომაელები უწყობდნენ ხელს ეგრეთ წოდებულ სიმონიას, ახ ქრისტიანულ ტერმინი რო გამოიყენა, სიმონია რა არის? როდესაც სასულიერო წოდებას ყიდულობდნენ ადამიანები, მღვდელმთავრების კანდიდატები იხდიდნენ ფულს და მღვდელმთავრად ირჩევდნენ. ანუ ადამიანი იყო ცოცხალი, ებრაული ჯულით უნდა მომკვდარიყო და მერე უნდა ეცეს შემდეგ, მაგრამ ცოცხალი იყო და მას რომაელი მმართველები აყენებდნენ მღვდელმთავრად. და ჩვენ შემდეგ წმინდა წავიკითხოთ, რომ მობილი და სინოარნი სწავლისა მისთვის ერისა და მიტყობისა იესოისთვის მიერ აღმისათვის მღვდელი და რატო შეიკრიბნენ? იმიტომ რომ მოციქულები ქადაგებდნენ იესო ქრისტეს აღდგომას. როგორც ვითხარით, სადუკეველები აღდგომას ვერ ყოფდნენ. და თუ ხალხში გავრცელდებოდა სწავლება, რომ ქრისტე აღდგა, ეს ნიშნავდა, რომ ყველა ადამიანი აღდგებოდა შემდეგ. და სადუკეველები ამის წინააღმდეგ იყო. შესაბამისად, ეს ხალხი შეკრებილი იყო იმისთვის, რომ გაეჩერებიათ მოციქულები რა და დაასხეს მათ ზედა ხელი მათნი მოციქულებს და მისეს იგინი დამარხოთ ხვალისა, რამე თუ შემწუხრდებოდა და მრავალთა, რომელთა ეს მას იყვა იგი მათი წმენა და იყო რიცხვი იგი მოწმენეთა იმათ ვითარ 5000 ოდენ. აი ეს რა ხდება? პეტრე მოციქულმა ხო იქადაგა? რამდენი ადამიანი მოაქცია პეტრე მოციქულის ხადაგებს? 3000 ადამიანი მოიქცა. ახლა ჩვენ ვკითხულობთ, რომ მოციქულთა ხადაგებით 5000 ადამიანი მოიქცა. ეხ სად არის ახლა საუბარი? რომელ ქალაქს? იერუსალიმში. როგორც ამბობენ, იერუსალიმი და ძველი ქალაქები არ იყო ისეთი მრავალრიცხოვა, როგორც დღეს არის ახლა მაგალითად საქართველოში, თბილისში 1 მილიონიანი ქალაქია, როდესაც საქართველოში სულ 3 მილიონი რაღაცა ადამიანი, 3 მილიონზე მეტი ვართ იმედია ახლა რა. და ფაქტიურად 1/3 ცხოვრობს ერთ ქალაქში. ძველათასი არ იყო. ქალაქი, სადაც ცხოვრობდა 10-15000 ადამიანი, უკვე ითვლებოდა მეგაპოლისად, დიდ ქალაქად. და წარმოიდგინეთ თქვენ, იერუსალიმში მოიქცა 8000 ადამიანი. ანუ რო წარმოიდგინოთ თქვენ, რომ თბილისის მაცხოვრებელი მოსახლეობის ყოველი 1 მილიონი 800000 ყოველ კვირას უნდა დიოდეს ტაძარში. ყოველ კვირას რო ეზიარებოდეს. ანუ როგორი ბედნიერი ქვეყანა იქნებოდა საქართველო რა. აი ესეთი შედეგს მიაღწიეს მოციქულებმა. 8000 ადამიანი მოიქცეს და ეს ხალხი ვინ არის? სადუკეველი, მღვდლები, ახლა სარეწავი გამოელიათ. გაგიჩნდეთ? იფიქრეთ, ეს ხალხი დაუკარგეთ.
ამიტომ შეიკრიბნენ ინდივიდები, მოციქულები გაეჭერებიათ. გაეჭერებიათ მათი ქადაგება მაცხოვრის აღდგომის შესახებ და იყო ყველისაგან შეკრებოდა მთავარნი. მთავართა მათ და ხუცესთა და მწიგნობართა იერუსალიმს და ანაბდელ მოძღვარი და კაიაფა და იოანე და ალექსანდრე და რაოდენ იყვნენ ნათესავთავი მდონთავრისა. მოგვიგით არის მდონთავარი ერთი უნდა იყოს. ა ჩვენ რამდენი სახელი წავიკითხეთ ახლა. და ახლა მდონთავარი იყო ერთი იყო მოქმედი და დანარჩენი პენსია. როგორც ახლა კათოლიკურ სამყაროში პაპი როყავთ და ერთი პენსიაში ყოფილი რა. ხო და ესე იყო მდონთავრები იყვნენ. ესე ჩამძულია რამდენი. ან კაიაფა იოანე ალექსანდრე და კიდე სხვები. ან იმდენ ადამიანს ხონდა ეს წოდება მოკლედ დაღილი, რომ თაფ საბჭო იყო ფაქტიურად მდონთავრები. როდესაც მარტო ერთი მდონთავარი უნდა ყოფილიყო. ანუ დღეს, როცა ჩვენ მიხედებით, რომ ვერ არის ისე კარგად, როგორც უნდა იყოს, ეს შეეხება ერთ თუ ბერს, უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არახალია და სამწუხაროდ ასე ყოველთვის იყო. და იმედი არ იქნება მომავალში რა. და დაადგინეს იგინი შორის მასა და კითხეს რომითა ზალით ან რომითა სახელითა თქვენ ესე. ამ შეიკრიბა სინედრიონი, შეიკრიბა ხალხი იმისთვის რომ დელ ესე იგი რაღაც ავტორიტეტი, აი ეს ორგანო სინედრიონი სადაც იყვნენ შედიოდნენ სავლული ადამიანები ზემები და ფაქტიურად რომ წარმოვიდგინოთ ეს იყო მართველი ორგანო მაშინდელი ებრაული საზოგადოების რა. დღეს უ წარმოვიდგინოთ რომ რაღაცა პარლამენტი შეიკრიბა მიიღებს რაღაცა კანონს ახლა და რომელ კანონს ახლა ჩვენ გვეუბნება რომ დაიმორჩილო რა. დაკეთი მომენტია რომელზედა ჩვენ პროგრამას გავაღმართულეთ მაშინ პეტრე აღნიშნო სულითა წმინდითა და თქვა მათ თავარნო ერისანო და მოხუცებული ისრაელისანო უკვე თუ თქვენ დღეს განიკითხავთ თქვენი საქმეს ამ ზედა კაცისა უძლურისას რომელიც ესე ცხონდა ცხადიყავთ თქვენ ყოველთა და ყოვლისა ერისა ისრაელისა ვითარმე საკილითა იესო ქრისტე ნაზარეველისა ითა რომელიც თქვენ ჯარს აცოთ რომელიც იგი ღმერთთან აღადგინა ყოდრეთი და ამის მიერ დგას ესე წინაშე თქვენსაც ოცხალი ესე ას ლოდიგი რომელიც შეურაცხეს იქნა თქვენ მიერ მაშინებელთა რომელიც იქნა თავ საკილითა ანუ პეტრე მოციქული ამხელს იმათ ანუ თქვენ თვის მოსული მაცხოვარი რომელიცაც თქვენ მხარ უნდა დაგეჭირა, რომელიცაც თქვენ უნდა შეგეწყოთ ხელი მის გადაგებაში, თქვენ უნდა დაიჭირეთ და ჯვარზე გააკეთოთ. რა? ანუ ის ხალხი, რომელთაც უნდა მოემზადებია ერი მაცხოვრის მისაღებად, იმ ხალხმა ერი განაწყო იმისთვის, რომ გახსოვთ ესეთი მომენტი რო არის, პილატემ რო გამოიყვანა ბარაბა და იესო და ეკითხება რა გავაკურაოდნა იესო, რომელსაც თქვენ მეუფეს უწოდებთ და ხალხს მეორე ამ წინასაარჩევნო კამპანიას შეიძლება დავამგანოთ. ამ მდელთავრებმა ამ ხალხმა რომელიც ეწინააღმდეგებდნენ იესოს, ხალხში გავავრცელეს ხმა, გადაიბირეს, როგორც ახლა აჩვენები მოდის, ხო? ყველა პარტია რო ცდილობს, რომ ადამიანები გადაიბირეს, გადაიბირე ხალხი, ესე ხალხის მასა დააწყებიეს რა, ხმამაღლა. ძახილი და ხმამაღლა მოწოდება რომ იესო ჯვარზე გააგარი და გაათავისუფლებ ბარაბა. და სამწუხაროდ ახლაც ასე არის რა, ის შემთხვევებში ადამიანები რომლებიც იტყუებიან საშინელ რაღაც საქმეებს აკეთებდნენ, ისე წარმოაჩენენ თავს რომ ვიტომ ანგელოზები არიან და მეტიც ხებს განიკითხავი და ხებს შეურაცხყოფე. ნუ სამწუხაროდ ეს ახალი არის, ესეც არ არის ახალი. შესაბამისად ყველა გონიერ ადამიანს უნდა იყოს გონიერება და ყველა არის გონიერი თუ რაიმე პრობლემა არ აქვს გონებასთან, რომ მიხვდეს რა არის სორი, რა არის არასორი, სად უნდა დადგეს, სად უნდა არ უნდა დადგეს და არავინ აი არის სვი ცხოვრება, რაც აღარ სახელი სხვა ის სასაქვეში. მოციმული კაცსა რომითა ჯერიყო ცხოვრება იჩვენდა. ხო, ვიგინი ხედვიდეს რა აი პეტრეს ამას განსხვავდებულსა და ივანესა. და ეთყოდეს რამე თუ კაცნი უციგნონი არიან და უმეცანი დაუკვირდებით იცოდეს რამე თუ იესოის თანა იყვნეს და ჩვენ ვიცით რომ მოციქულები იყვნენ უბრალო ადამიანები. მაცხოვარმა უბრალო ადამიანები გამოაჩია, იმიტომ რომ წრფელი გულით და წრფელი სარწმუნოებით. თან მამები ამბობენ რომ მაცხოვრის ესე იგი მიმდევართა შორის განათლებული ადამიანებიც იყვნენ, ხო? ჩვენ ვიცით რომ ასეთი ადამიანი იყო პავლე მოციქული სიტყვაზე, ხო, ძალიან განათლებული ადამიანი. ასევე ფარული მოწაფეები იოსები და ნიკოდიმოსი, ისინი განათლებული ხალხი იყვნენ. მოციქულები რატო იქნა გამორჩეული განსაკუთრებულად? იმიტომ რომ არავის არ ეთქვა რომ ეს ხალხი თავისი ნიჭით გადაგებს, იმიტომ რომ მან დაამთავრა ეს რაღაცა ესე ცნობილი სასწავლებელი ათენში ან სხვაგან სადმე, ხო? არ ვიცი ისოდნენ რომ ისინი უბრალო ხალხი იყვნენ, მაგრამ მიხედებოდნენ ამ უბრალო ხალხის სიტყვა ისეთი ძლიერი იყო რომ 8000 ადამიანი მოინათლა, 8000 ადამიანი შეუდგა ქრისტეს. როდესაც ჩვენ, როდესაც საუბრობ ერთ ადამიანის უკვე დარწმუნებას კი გვიჭირს ხო?
სამწუხაროდ ასეა და ეს ხდება იმის გამო, ну ჩვენ ვერ ვცხოვრობთ ისე როგორც უნდა ვიცხოვროთ, ჩვენ სამწუხაროდ ცოდვეში წარგრენილები ვართ, ასე ბიბლიური სიტყვა რომ გამოვიყენოთ და შესაბამისად ჩვენ სიტყვა ზალა არა. აქედან გამომდინარე ჩვენ ვართ და უნდა ვიყოთ და ისინიც განსაკუთრებით მოიმედეები ვიყვნენ უცხოებული ქრისტესი და შესაბამისად მათ სიტყვა ზალა ყავდა. ჩვენ ეთყობა ვერ ვართ ისეთები და შესაბამისად ჩვენ სიტყვას ვერ არის ესე მჭრელი. და კაცსა მას ხედვიდეს მათანა მდგომარესა განკურნებულსა და ვერ უძლობა თაცილობა და ბრძანეს განსლოი გარეშე კრებულისა იტყოდეს ურთიერთას და თქვეს რაიმე ხოთ კაცისა და თქვენ ასეთი ანუ განკურნებული ადამიანის კი მოიყვანესო იფიქრესო რომ იქნება რაღაცნაირად ამ კაცს რაღაცა ვათქმევიო თქო ჩვენ გახსოვთ ხო ცდილობდნენ ებრაელები რომ სასაული ხილული სასაულები და აშკარა სასაულები ისე წარმოეჩინათ რომ თვითონ ამით ბრალი დაედოთ მაცხოვრებს ხო როდესაც მაცხოვარი რაღაც კეთრომანს ყურნეებს იქ რაღაცა გარღვეული და ჯიმერი აბრალებდნენ ხო ჩვენ გვახსოვს როდესაც შაბათს განკურნა ადამიანი რომ ესე იგი შაბათს არიცავსო და ასე შემდეგ ანუ ეს სასაული და ადამიანის სიყვარული ადამიანის გადარჩენას ამჯობინებდნენ რაღაცა ფურცელზე დაწეული რაღაცებს რა და თქვენს რაიმე პოდკასტს დამად რამე თუ სასაული განცხადებული იქნა მათ მიერ ყოველთა შორის პირდაპირ იერუსალიმზე ჩანს ვერ ხელგვეციფების უარესობათ არამედ რაით არა უბრალოდ განითქოდეს ესა შორის შინებით უთქმიდეთ მათ რაით არა უთხრობდნენ სახელით ამით არავის კაცსა ანუ ვის სახელით განკურნეს მოციქულებმა ეს ამათყოფი იესო ქრისტეს სახელით так ერთი რაღაცა შემოდის ახლა ერთი სწავლებას უნდა შევეხოთ ჩვენ ვიცით რომ ავლე მოციქულმა რა გითხრა და რა სწავლება დაგვიტოვა მოკლებელად ილოცებით, ხო? მოკლებელ ლოცვაში რა იგულისხმება? ჩვენ ესე მოკლებელ ლოცვაში იგულისხმება ჩვენ 24 საათიდან მთელი ცხოვრება ლოცულობთ. ანუ შეიძლება თქვენ კითხვა გაგიჩნდეთ, რა ისი შესაძლებელია და ну ჩვენთვის ალბათ გარკვეულწილად შეუძლებელია ჩვენი ძალების მაგრამ ქრისტესთვის შესაძლებელია. ვიცით, ხალხი იყვნენ ხალხნი, ახლა ძალიან რომლებიც მოკლებელ ლოცულობენ. ეს მოკლებელი ლოცვაში რა იგულისხმება ამ შემთხვევაში? საზოგადო მსახურების გარდა არიან ადამიანები, იყვნენ და არიან, ვერცვნენ, რომლებიც მოუკნებდნენ, ლოცულობენ და ამ ლოცვას ლოცვის დროს მოუხმებენ იესო ქრისტეს სახელს. და ამ ლოცვას ქვია იესოს ლოცვა. და ვერცვნენ ასეთი ხალხი არის. და იცოდეთ, რომ სწორედ იესო ქრისტეს სახელით იქნა ეს ადამიანი განკურნებული და ჩვენც მივიღებთ სულიერ უძლურობის კურნებას, თუ ხშირად და მუდმივად თუ შევძლებთ მოუხმებთ იესო ქრისტეს სახელს. ამიტომ წმინდა მომივი გასავლია. ნუ მარტო მონაზვნებისთვის კი არა იესოს დროს, ყველა ადამიანისთვის, ერის ადამიანებისთვისაც. სასურველია თუ ვივარჯიშებთ და ვეცდებით რომ მოუკლებელად ვილოცოთ. და მერწმუნეთ რომ მამები ამობენ და მათი სიტყვა არის ჭეშმარიტი და მართალი ამ შემთხვევაში და თუ ადამიანი ამას შეძლებს, აუცილებლად მოიპოვებს სულიერ ნუგეშ სიმშვიდეს და აუცილებლად მისი ცხოვრება გახდება ძალიან მრავალფეროვანი და ძალიან მიმზიდველი, იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ ამ ყოფილ ცხოვრებაში ვიღლებით ხოლმე ხანგრძლივად დილის და საღამოს ლოცვას ხმა, ზოგიერთი ასეთი რაღაცა შეიძლება ყოფილ ადამიანის ცხოვრებაში, რომ დილის ლოცვა როცა უკითხია და ამ დროს თურმე რომ გაბოლოს გამოკითხება საღამოს ლოცვას კითხულობს. ამ და საღამოს ლოცვის ნაცვლად დილის ლოცვას კითხულობს. რატო? იმიტომ რომ ადამიანის გონება არ არის დაკავებული იმ სიტყვებით, რა სიტყვებსაც მისი გონება უნდა იქნეს დაკავებული, ხო? და გონების გაწმენდა შეუძლებელია თუ ადამიანი არ ცდილობს სულიერი სუყოფისკების სვლას და იესოს ლოცვის გარეშე როგორც გასავლია, ეს შეუძლებელია. ამიტომ და მოუწოდეს მათ და ამცნეს ყოველთა სიტყვათ არცა სავლად სახელითა იესოს და დაინახეთ, დაუძახეთ მოციქულებს და უთხრეს. ხუდი რა თქეს ახლა ესეც ამასაც გამომახვილეთ, მოროდგება რა შეკრიბნა ხალხი. მოდი ხალხს დაუძახოთ და შევაშინოთ ფაქტიურად ასე გამოგვიდეთ რა. მოდი შევაშინოთ და უთხრათ, არ ახსენოთ იესო ქრისტეს სახელი. არ ახსენოთ მისი სასწაულები და გვინდა დაგვიომა. თორემ დაგჭირდა. ანუ ფაქტიურად სიმედრიერმა მიიღო კანონი, რომელიც ეწინააღმდეგებოდა ქრისტიანულ სასწაულებს. და რა გააკეთეს ამის შემდეგ მოციქულებმა? ხოლო პეტრე და იოანე მიუგეს და ქვეს მათ უკვე თუ სამართლად არ წინაშე ღმთისა თქვენთვის მენაი უფრო ის ანუ ღმთისა საჯენ და პეტრემ რა უთხრა რომ აბა დაფიქრდი თუ ახლა თქვენ დაგიჯეროთ თუ ღმერთს დაუჯეროთ რა თქვენ გასაჯეთ ასევე ეს პრეცედენტია რომელი პრეცედენტიც შემდეგ ჩვენ გვეძლევა ღმთისგან კურთხევა
თუ როგორ უნდა მიუდგეთ იმ კანონებს, რომელი კანონების ეწინააღმდეგება ღვთისმშობლის. მაგალითად, ანტიდისკრიმინაციურ კანონს უნდა ემორჩილებოდეს თუ არა ქრისტიანი. არ უნდა ემორჩილებოდეს, იმიტომ ეს კანონი სოფლის დაკანონებას ემსახურება. უნდა მივიღოთ ის კანონი, რომელიც ნარკოტიკის ლიბერალიზაცია მოახდინა. არ უნდა დავემორჩილოთ, იმიტომ რომ ამ კანონით ცოდვა ნარკოტიკის მოხმარებაზე რაღაც გავკვირი ფორმით მოხდა, რომელიც უამრავი ადამიანის აზიანებს. შემდეგი, ჩვენ ქვეყანაში დაკანონებულია ჩვილთა კვლავ. უნდა დაემორჩილოს თუ არა ქრისტიანი ამ კანონს? არ უნდა დაემორჩილოს. აი ასეა. ჩვენ როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეები ვალდებული ვართ, რომ გვიყარდეთ ჩვენი ქვეყანა, ვემსახუროთ მას, მაგრამ თუ კაცთა მიერ მიღებული კანონები შეეწინააღმდეგება ღვთის კანონებს, ჩვენ უნდა უპასუხოთ მათ პეტრე სიტყვებით. აბა თქვენ გასაჯეთ პატივცემულო პარლამენტარებო, რომლებმაც ცოდვა დააკანონეთ, დაემორჩილოთ თქვენ მიერ მიღებულ კანონს? პეტრე მუდრა, ჩვენ ამას არ დაემორჩილებთ და ჩვენც ასე უნდა ვთქვათ, ჩვენ ამ კანონებს არ ვემორჩილებთ. კი ბატონო, ჩვენ ვემსახურებით ჩვენ ქვეყანას, ვიყვარს ის, ვემორჩილებით სხვა ყველაფერს, მაგრამ იმ კანონებს, რომელიც ცოდვას აკანონებს, ჩვენ არ უნდა დავემორჩილოთ. რამე თუ ჩვენ ვერ ხელგვეციფებს, რომელი იგი გესმა და ვიხილეთ, ვითარც არა ვიტყოდეთ. აი პეტრე მუდრა, ჩვენ როგორ შეიძლებაო ის რას დავინახეთ, ვისწავლეთ, იმას არ დავემორჩილოთ? თქვენ დაგემორჩილოთო რამოდენიმე ათეულ კაცს, რომელიც შეიკრიბეთ რაღაც მიზეზის გამო, საკუთარი სწვისი თუ ასე შემდეგ მიზეზით, და ამ დროს ჩვენ გვაძალებთ, რომ ცოდვა დავაკანონოთ? არა, ხოლო იგინი ამაზე და უთქვინდეს მე და განუტევნეს რამე თუ ვერ ყოველთვის, ვითარცა ტანჯის იგინი ერისა მისთვის, რამე თუ ყოველნი ადიდებდეს ღმერთსა საქმისა მისთვის. რატო ვერ დასაჭირს? გაუშვეს. რატო? იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, სინოდიონის კარებთან ალბათ 8000 ქრისტიანი იდგა, ფაქტიურად მთელი ქალაქი ვერ გაბედეს. როგორც ახლა ვერ ბედავენ, რომ კი არის ეს ანტიდისკრიმინაციური კანონი მიღებული, მაგრამ გეი პარადებს ვერ ატარებენ. რატო ვერ ატარებენ, იცი? იმიტომ რომ იციან, რომ ხალხი შეეწინააღმდეგება ამას და უკვე ვერ ტარდება. აი ესე, სანამ ხალხი იდგება სწორ პოზიციაზე, სიგლახე აუცილებლად შეჩერდება. მაგრამ თუ ხალხის უმრავლესობა იქნება გადაბირებული, დაუცილებელი მინიმუმი იმ დაებრივი ახლა წალობისთვის საჭირო ადამიანთა რაოდენობისა არ დათავდება, მანამდე წუთიცებაში ცხოვრება იქნება რა. მეორეთ მოსვლა ზდროვიზია დამოკიდებული. აბა, ჩვენზეა დამოკიდებული. ჩვენზეა დამოკიდებული. კაცობრიობაზეა ყველაფერი დამოკიდებული. იმ ცირე კაცობრიობის ცირე ნაწილზე, რომელსაც მართლმადიდებელი ქრისტიანები ხედავენ. ჩვენზეა დამოკიდებული. ვიცხოვრებთ სწორად? მოიქცევით ისე, როგორც ესე და რიგია, გაგრძელდება წუთიცების ცხოვრება. არა, დამთავრდება, ხო? რამეთ უმეტეს 20-ისა წლისა იყო კაცი იგი, რომელსაც ზედა იქნა სასაული ესე კუნებისა და ალიმკაცია განკურნებული, რომელიც იქ იდგა, ხო? ხოლო ესენი ვითარცა განუტევნეს მათ, მოვიდეს თვითონ თანა და უთხეს მათ, რა იგი დამოძღვართა და მოხუცებულთა ქვეს მას, ხოლო მათ ვითარცა ესმეს აღიღეს, ერთმობად ხმარი ღვთისა მიმართა ქვეს, უბალო ღმერთო, შენ ხარ რომელმა ქმენ ცანი და ქვეყანა და ზღვა და ყოველი რა ეს მაშინა. ანუ ჩვენ კიდე ერთ რაღაცას გებულობთ ახლა. მოციქულები ამ სასამართლოს შემდეგ მიდიან კრებულში, ანუ ძმებთან მიდიან და საქმის ვითარებას აცნობენ. თუ რა ხდება, ანუ ჩვენც ქრისტიანები ვალდებული ვარ, რომ თუ რაღაცას არასოდეს დავინახავ, გავიგებ, ჩავაყენოთ მორწმუნე ადამიანების საქმის ფულში. გამიგეთ? აი ღვთის მოვალეობა, სად მორწმუნე ადამიანის მოვალეობა რო უთხრათ და გავაკვირდეთ ადამიანები, იცით რა? ძმებო, დებო, აი ესეთი რაღაცეებს ძილობენ, უნდათ რომ მაგალითად ერთკესიანთა ქორწინება დააკანონო. აქ სურვილი, რომ ამ ერთკესიანთა წყვილებს ბავშვები მიიცენ. უნდათ რომ, ესე იგი, მარიხუანის პლანტაციები გააშენოს, იყო ასეთი მცდელობა. ხო და ეს უნდა ვიცხრათ ადამიანებს, იმიტომ რომ ამით ზიანდება ქრისტეს სხეული, რომელსაც ადამიანი ქვია, იმიტომ რომ რას ამოსუფალი? თქვენ ხო სულიწმინდის ტაძრები ხართო? ვისაცო გახსნასო სულიწმინდის ტაძარი, რომელიც ხართ თქვენო, ისო ღმერთი გახსნისო. ამიტომ არის ცოდვა სიგარეთ მოწევა, იმიტომ რომ გეკითხება ზოგიერთი, რომ აბა საწერია წმინდა წერილში, რომ სიგარეთ მოწევა ცოდვა არის, მანახე მაგადგილი. აი ეს ადგილია. დიდი წერილი წმინდა წერილში, რომ ადამიანი, რომელიც სულიწმინდის ჭურჭელს, რომელიც ცხეული ქვია, აზიანებს, იმას ღმერთი დაშიშო. და სიგარეტის მოწევა, თრობა, ნარკოტიკი და ასე შემდეგ, ტატუები, სვირინგები, პირსინგები, დაჭხლეტა და ასე შემდეგ აზიანებს სხეულს, რომელიც სულიწმინდის ჭურჭელია და შესაბამისად ამაზე პასუხი მოიწოდება და ამიტომ არის ცუ. მე მიგე? რომელმან
მამისა ჩვენისა დავით მონისა შენისა პირითა თქვა სულისამებრ ძმენისა და აღიცი წარმართი და ერმანის ახაცუდი მოვიდეს მეფენი ქვეყანისანი და მთავარნი შეკრებას ერთად უფლისათვის და სხეულისა მისათვის და ეს მარტო მაშინ კი არა ორწმუნი ადამიანების კრებული წინამდე ყოველთვის იკრიბებოდნენ ამაცოთის მთავრები იკრიბებოდნენ მსჯელობდნენ როგორ დაინგრიათ დაეზიანებიათ გაინადგურებიათ ქრისტიანთა ერთობები ეს ასე გაგრძელდება უფლის მეორე ფოსულამდე სანამ კაცობრიობა იარსებებს ბორუტისული ყოველთვის ეცდება რომ ადამიანები აცნოს და დააზიანოს რამეთუ შეკრბეს ჭეშმარიტ და ქალაქსა ამასა წმინდასა ძელსა შენსა იესოს რომელსა შენს ხე ჰეროდე და პონტოელი პილატე თესლები თუ დევისა ისერეს საქმე რაოდენი ხელმან შენმან და ზრახონ შენმან წინასა არ განაჩინა ყოფა და აცა უფალო მოხედენ ქმასამას მათსა ზედა მოეც მონათა შენთა ყოლითა განსხვავებულად სიტყვად სიტყვისა შენისა განცხრად გარქმათ ხელი შენი კურნებათა სასაულისა ნებისა ყოფად სახილი და წმინდისა ძისა შენისა იესოისა და ლოცვასა მათსა შეიძრა ადგილი იგი სადა იყვნეს შეკრებული აბა ადგილი შეიძრა ლოცვის ჩვენ ლოცვის სიტყვები იყო ილოცეს იქ შეკრებული ადამიანებმა და შეიძრა ადგილიო აბა რაღაცა ხوار გახსენდებათ ძველ აღთქმაში არის ერთი მომენტი როდესაც სინას მთაზე იყო განცხადება უფლისა სინას მთა იძროდაო ანუ ეს იყო ხილული ნიშანი ღვთის მადლისა ამი ჩვენ კიდეთ რაღაცას ვიხედებით რომ ღმერთი ძველი და ახალი აღმის ერთია ზოგჯერს გონია რომ ძველი აღმაში სხვა ერთი ღმერთია და აჩვენა აი ახლა ახალი აღმის ეკლესიაში ლოცვაზე შეიძრავ ის ადგილიო და სულითა წმინდა იტყოდეს სიტყვასა ღვთისასა განცხადებულად ხოლო და ჩვენი სიტყვა უნდა იყოს განცხადებული ჩვენ ვალდებულება ვაქვს დავამოწოთ ჭეშმარიტება მორწმუნე რას ნიშნავს ამ სიტყვის ეპიმელოგია ხო ანუ ადამიანი უნდა დაამოწმოს თავისი რწმენა ჩვენ და დავამოწმოთ საქმე პირველ რიგში მაგრამ თუ საჭიროა სიტყვითაც ამიტომ სიტყვით რომ შეძლო დაამოწმოს საწმუნოება ამისათვის უნდა იცოდე რა არის შენი რწმენა არ უნდა შემოიფარგლოს ადამიანი მხოლოდ მხოლოდ იმით და ელემენტარულით ხო მივედიტაციაში წამოვიდი რა თქმა უნდა ეს ის არ არის ადვილი მერწმუნედ ადამიანი მუდმივად ვივიდა მოვიდა ვერ შეძლებს თუ წმენაში არ გაძლიერდა თუ რაღაცები არ წაიკითხა რაღაცეში არ გაცნობიერდა სულიერი ძიება მეძიებლური სული კითხვა უნდა იყოს ჩვენი ცხოვრების პრინციპი ეს იცოდეთ რა უნდა ეცადოთ და იკითხოთ ილოცოთ იმსახუროთ და ასე შემდეგ და სვანაირად ჩვენ ღმერთთან ერთად ვერ იქნებით ხოლო სიმრავლისა მისთვის მოწმუნეთა იყო გული და გონება ერთ არც აღა ერთმან ერთმან ვის უქმს მონაგები მათი თვისად არამედ იყო ყოველივე მათა ზოგადად ერთობა იყო ქრისტიანებს პირველ ქრისტიანულ თემში ქონება როგორი იყო ახლა საცალკე ხონდა ვიღაცა საკუთარი ქონებები ყველა ერთად მოქონდა და ერთ ქრისტიანულ თემში ან ფაქტიურად შეიძლება მე დამახინჯებული ფორმით კომუნისტებმაც გადაიღეს და კომუნები რო შექმნეს გახსო სადაც ყველაფერი საერთო იყო ქრისტიანულ პირველ თემში ყველაფერი საერთო იყო როგორი ყველას თავისი მიქონდა მაგრამ კომუნისტებს სხვანაირი ერთობა ჰქონდა თავისი არ მიქონდა სხვებს აღმოვიდნენ რომ წავდა ახლა კომუნიზმი რო შემოვიდა და კომ და კოკის დაარსეს რა ქვია ერთო კოლმეურნეობები რა გააკეთეს ახლა ვინც იქ არისო პარტიული ჩინონიკები იმე თავთავიანთი რაღაცები ჰქონდა და სხვებს აღარფეს და პირველი ქრისტიანულ თემში თვითონ მიქონდათ ყველაფერი და ერთი ჰქონდათ ყველაფერი აი ესეთი სხვაობა იყო უბრალოდ კვაზი რაღაცა ფორმით ანუ დამახინჯებული ფორმით აიღეს რაღაც რაღაცები ქრისტიანობისგან კომუნისტებმაც კულტურ სამყაროშიდაც ასეა დამახინჯებული ფორმა არ ქრისტიანობა ქრისტიანობის დამახინჯებული რაღაცებია მაგალითად იქ რო უნდა აკურთხონ ხო ის შეიკრიბება იქ რამოდენიმე ეგრეთ წოდებული კანონიერი და იქ ამოირჩევს ვიღაცას ეს ის დამახინჯებული ფორმა იმ ხელდასხმისა რაც ახლა ეკლესიაში ხდება ოდესაც გამოარჩევენ პატიოსან ადამიანს და საღვთო კანდიდატად წარადგენენ და მეღვდელი და თავარი ასხავს ხელს აი ესეთი დამახინჯებული რაღაცები უნდა წოთისოფერში შემოაგდონ და ამით ადამიანები ღმერთს განაშორონ რა მიგე და ძალითა დიდითა და მაგრამ ქრისტიანო პირველ თემში იყო ყველაფერი ერთი კონად ადამიანს ჰქონდა თავისი ქონება რაღაცა გაყიდა მიიტანდა იმიტომ რომ მე შეიძლება ქრისტიანო თემში რაღაცა გაჭირებული იყო ეცა მრავალშვილიანი იყო აქიდან მე ქრისტიანებმა ესე ტრადიცია აიღეს წესი მოწყალების მოწყალება არის ერთ-ერთი აუცილებელი საფუნება ქრისტიანის აუცილებელი თუ ქრისტიანი მოწყალე არ არის ის ქრისტიანი ვერ იქნება
ვერ იქნება ქრისტიანი ახლა რა. თუმცა თუ იხედები რომ შენ ოჯახში, შენ ქრისტიანულ თემში ვიღაცა ზუჭირს, რა არის ქრისტიანობის მთავარი პრინციპი? გვერდში დგომა, ხოსია ახლა რა. ასეთი პრინციპი, სხვისიჭირი, ღობიშხირიო, ხო რა, სადაა ქრისტიანობა, აქ სადაა ქრისტიანობა, რაცო. თუ შენ, შენი მოყვასი არ უღალი რაც ამბობ, თუ შენ ვისაც იხედები, ისაც გიყვარს, მე როგორ შემიყვარე, როგორ როდესაც ვერ მიხედებიო რა. თუ შენ გაჭი როგორს არ ეხმარები, მაშინ ოღონდ ახლა არის ასეთი რაღაცა, რომ ჩვენ უნდა დავიყვანოთ ის რამდენი შეგვიძლია რა, რამდენი ძალვით და ყველა შეუძლია რაღაცა. ყველა შეუძლია ცოტა-ცოტა რაღაცა გააკეთოს. ბოლო-ბოლო თუ იმის საშუალება არ გაქვს, რომ ფულადი სახით დაეხმარო, ფიზიკურად დაეხმარე. ეგ რაღაცა მოკრიფე 2 წალი ვაშლი და მიაწოდე კაცო, მიხედები შეერია პური უყიდე. რაღაცა ყველა შეგვიძლია, რაღაცა გავაკეთო. და წყალი დაალევიე, რა ვიცი, ჭრილობა გადაუხვიე, უამრავი რაღაცა შეიძლება. და არავინ იყო ნაკულევან მათ შორის რამე რომელთა იგი პონიერი იყო ეს სახლებსა, შინა დავნებსა, განხიდეს და მოაქონდა სასკიდელი გასკიდულება და პირველ ქრისტიანულ თემში გაჭირებული არავინ არ იყო. წარმოიდგინე. იმიტომ რომ გაჭირებული კი იყო, მაგრამ ის ვისაც ქონდა საშუალება ისმას უნაწილებდა, ეხმარებოდა და ესე ერთსულოვანი და ბედნიერი ცხოვრება ჰქონდა პირველ ქრისტიანულ თემებში. სამწუხაროდ მე ნელ-ნელა ასეთი რაღაცა პრაქტიკებიდან გამოდის, იმიტომ რომ ჩვენ უფრო ნელ-ნელა დავშორდით ღმერთს, უფრო გავთითო კაცდით და ბოლოს ხო ვიცით ფინიში როგორ იქნება. რა არის მეორე მოსვლის ერთ-ერთი ნიშანი? გახმეს სიყვარული მრავალ, ან ადამიანები ისე გაეგოისტებია, მარტო საკუთარი მესიქით აღრევს და ოჯახის წევრებსაც კი არ ეყარება და სამწუხაროდ ჩვენ შეხედებით ოჯახის წევრებს მე დეგას გარკული ეგოისტურ დამოკიდებულებასაც. ან რაღაც ესეთი სასარგებლის თვალით მივჩერები ვართ გარშემო რა, სამწუხაროდ ასეთი რაღაცები არის. Ну, მადლობა მე ჯერჯერობით არ არის ახლა. აპოსტასია საყოველთაო და მე ვიმედოვნებ რომ არ არის და მინდა რომ კიდე დაგაგრძელებს ცხოვრება, მაგრამ ნიშნები ნამდვილად არიან ის რა. და ერთი კაცი არის გამოყოფილი. იყო ვინმე იოსებ, რომელსა ეწოდა ბარნაბა, მუსიკულთა მიერ, რომელი გამოიტარგოვნები ძე ნუგეშინის ცემისაი. ანუ ესეთი კაცი იყო, ანუ სახელიც ისეთი ქონდა, ნუგეშინის ცემის, ანუ ადამიანი, რომელიც გვევეღაცას ნუგეშ ცემს. ანუ სახელსა სამხედრო მნიშვნელობა. აიქ ჩვენ შვილებს როცა ვარქნ სახელებს, უნდა დავფიქრდეთ რას ვარქნით, იმიტომ რომ სახელსა დიდი მნიშვნელობა ამ კაცს, ესეთი ძე ნუგეშინის ცემისაი. ლევიტელი, კვიპრელი, ნათის, ანუ ლევის ტომიდან იყო. ამას დაკონდა დაბაი და გაყიდა. იგი და მოიღო ფასი და დაბა ფერთა თანა მოციქულთასა და ლიტონის სიტყვები რო არ ყოფილიყო, რომ ყიდდნენ, მოქონდათ, ვინაც უნაწილებდნენ, მაგალითიც მოიყვანა წმინდა ლუკა მახარებელმა. და ერთი კაცი არსენა, ეს კაცი რომელიც ცნობილი იყო მაშინ, და ლევიტელთა მაშინ ეს ლევიტელები სიმსახურებაში იყვნენ, ცნობილი ხალხი იყვნენ, რომელიც ეკლესიას იმსახურებდა და შესაბამისად ყველა ადამიანის თვალწინ იდგნენ და ეს კაცი ეთყობა იოსები, ცნობილი ადამიანი იყო და ის მოიყვანა ლუკამ და თქვაო, ეს სიტყვები რაც მე ვთქვი, ისე კი არ არის, აი ფაქტიც დააფიქსირა, რომ იოსები იყო ასეთი კაცი, რომელიც ბარნაბე ეწოდა, რომელიც მიიტანა და ქონებაო დადო მოციქულთა ფეხთითო და არის ესეთი მოსაზრებაც, რომ შეიძლება ეს იყო პირველი, ვინც ეს გააკეთა, არის ესეთი მოსაზრებაც არსებობს. მოკლედ დავთავრდა მე ვთქვი, ძალიან საინტერესო იყო, იმედია სარგებელი ვნახეთ და ღმერთმა მოგცეს ზალა ქრისტიანული ერთსულობის ერთობის და ღმერთმა მოგცეს ზალა იმისა, რომ ვიყოთ ერთგული შვილები ქრისტეს ეკლესიისა, უღრიზებული შვილები და ღმერთმა მოგცეს მოციქულთა ლოცვით ზალა პატიოსანი ცხოვრებისა. ამინ.